ევროკავშირი, როგორც ისიც საქართველოს მთავარი სავაჭრო პარტნიორია, რომელზე საქართველოს საგარეო ვაჭრობის ბრუნვის თითქმის 21% მოდის. მიმდინარე წლის 10 თვეში საქართველოდან ევროკავშირში 612 მილიონი დოლარის საქონელი გავიდა. მთავარი საექსპორტო საქონელი წელსაც ტრადიციულად სპილენძის მადნები და კონცენტრატებია, მაგრამ მნიშვნელოვან როლს იკავებს თხილის ასუქები და ღვინო. Თუმცა ზემოხსენებულ პროდუქტებთან ერთად ევროკავშირში დიდი მოთხოვნა შეინიშნება შინაური ცხოველების ავეჯსა და საკვებზე, რომელიც საქართველოში იწარმოება. Ამ საქმიანობით კი ქართული კომპანია GEORGIAN PRODUCTS-ის არის დაკავებული, რომელიც იმ წამყვან 10 ქართულ კომპანიას შორისაა, რომელმაც 2022 წელს საქართველოდან ევროკავშირის ბაზარზე ყველაზე მეტი ღირებულების პროდუქცია გაიტანა ექსპორტზე. მაშ რა სარგებელს სთავაზობს ევროკავშირის მრავალმილიონიანი ბაზარი ქართულ მწარმოებლებს, რას ნიშნავს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის და რა უნდა გაკეთდეს, რომ ის მუხტი, რომელიც საქართველოში დღეს არის, საქმეთ გადაიქცეს. ამ და სხვა თემებს საქმიან საღამოში GEORGIAN PRODUCTS-ის დამფუძნებელთან დავით ბარდაველიძესთან მიმოვიხილოთ. ბატონ დავით, საღამოში დობის გილოცავთ პირველ რიგში კანდიდატის სტატუსის მიღებას და მადლობას გიხდით თქვენი დროისა და სურვილისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის, პატივი ამ ისტორიულ დღეს, რომ მე აქ ვიმყოფები და ყველას ულოცავ, რა დაწყე მთელ ქართველ ერს, აი ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას. Მადლობა უნდა გადაუხადოთ მე 27-ვე ქვეყნის ლიდერებს, ხალხს და აბსოლუტურად ყველას, ვინც კი გაირჯა ამისთვის, დაწყებული საქართველოს მთავრობიდან, დამთავრებული ყველათი მედიით და ასე შემდეგ. რა ბედნიერი დღე არის, იმიტომ რომ ისტორიული დღე არის, ესეთ გაერთიანებაში, სადაც სოლიდარობის პრინციპია, ჯერ ჩვენ არ ყოფილვარ ჩვენი 3000-ლოვანი ისტორიის განმავლობაში და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩვენი ხალხისთვის ძალიან დიდი გამოწვევების, მაგრამ კარგი გამოწვევების პერიოდი. ბატონ დავით, სწორედ ევროკავშირთან დაკავშირებით უნდა კითხო, თქვენი კომპანია მრავალი წელია ოპერირებს ევროკავშირის ბაზარზე და ჩვენ ადამიანები, როგორც წესი, მაგალითებს ვწავალთ ხოლმე, ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ თქვენი კომპანიის მაგალითზე აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, თუ რას ნიშნავს ევროპული ბაზარი და რას თავაზობს ის ქართულ კომპანიებს. ბატონო, ჩვენ შევიქმნით ზუსტად იმ პირველი იმპულსით, ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რომ გადავწყვიტეთ ჩვენმა ჯგუფმა, რომ წარმოებას მოგვეკიდა ხედლი, რომელიც პირდაპირ მხოლოდ ორიენტირებული იქნებოდა ევროკავშირზე. აი ახლა შემდეგ წელს უკვე 10 წელი გვისრულდება. წელს ჩვენი ბრენდი გახდა გამოკითხვებით საუკეთესო ბრენდი გერმანიაში. ვაუ. 23 წლის, რომელიც რაღაც ოსკარივით გადადის და მხოლოდ 1 წელი შეგიძლია ჰქონდეს. და ნუ ჩვენ მაშინვე ვფიქრობდით, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ლეგალური ფინანსების გარკვეული კანონმდებლობების და მდიდარი ბაზარი და თუ იქ იმკვიდრებ თავს და იმ წესებს ალღოს აუღებ და მუშაობ, მე მგონი რომ ყოველდღიურობა არის სასიამოვნო, იმიტომ რომ ბევრი კრეატივია საჭირო და რაც კონკურენციაც მაღალია. კონკურენცია, მაგრამ სიტყვა თანხებს იხდიან ზუსტად იმ დროს, როცა საჭიროა. მოკლედ პროცესი არის ძალიან სასიამოვნო. ბიზნესურად უფრო გამართული, რა თქმა უნდა. გამართული და სასიამოვნო და მე უსურვებ ქართულ ბიზნესს, რომ რაც შეიძლება, ეხა კიდე უფრო დიდი პერსპექტივებია, რა თქმა უნდა. და იქ წაღირს ნამდვილად. და მე მგონი რომ კიდე უფრო დიდი დოლარი შეიქმნება საქართველოში. ბატონო დავით, მინდა გითხოთ კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით თქვენი შეფასებით საქართველოსთვის იმიჯის კუთხით რა იცვლება, ვინ შეიძლება დაინტერესდეს ახლა უკვე საქართველოსთვის, როდესაც მან უკვე სერიოზული ნაბიჯი გადადგა კანდიდატობისაკენ და შეიძლება თუ არა ამან გამოიწვიოს საქართველოში ტურისტული ახალი ტალღის შემოდინება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ საერთაშორისო მასშტაბის ინვესტორების დაინტერესება. რა თქმა უნდა, იმიტომ როგორც კი მოლაპარაკება შედის ქვეყანა და როგორც კი ეტაპობრივად ასრულებს იმ საკანონმდებლო და სხვა კრიტერიუმებს, ჩვენ მოგვენიჭებ, დღეს გვაქვს ჩვენ BB, მოგვენიჭება უკვე საინვესტიციო 3B და ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ვინც კი სერიოზული კომპანია ან ფინანსური ჯგუფებია, ყველას ექნება ინტერესი, რომ აქ შემოვიდეს. ჩვენ მაგალითზე, მაგალითად ჩვენი ჯგუფი უკვე აი ეს ინფორმაციები რო იყო, ჩვენ ახლა ძალიან დიპ პროექტზე ვმუშაობთ, მწვანე ენერგეტიკაში და
სადღაც 150 მილიონის ინვესტიციაზე საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ ამბობდნენ, რომ საშიშია, ვთქვათ, არის ეგრეთ წოდებული war risk-ი, ასე შემდეგ, მაგრამ ეს სტატუსი ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, პერსპექტივებს ხსნის სხვადასხვა სფეროში და არა მარტო ტურიზმის სფეროში. მე ვფიქრობ, რომ აქ უკვე ჩვენ შეიძლება დაგვიდგეს ის მომენტი, რომელიც უკვე დგას, რომ იმდენი პროექტი და თანხები იყოს ასათვისებელი, რომ უბრალოდ მუშახელი არ ყოფნიდეს, პერსონალი არ ყოფნიდეს. მთავარი პრობლემა, როდესაც მუშახელის დეფიციტი იქნება, ნამდვილად კარგად გვქონდა. ხო, და მე მგონი, აი ეს კარგი, ეს არის კარგი გამოწვევები. რა თქმა უნდა, ჩვენ არ შევდივართ სადღაც 60-ში, მაგრამ ჩვენ შევდივართ აი როგორც არა ბიზნეს საზოგადოებაში, რომელიც კეთილგანწყობილია და იქ უნდა მოიქცე სასარგებლოს, მაგრამ სასარგებლოს მოქცევა შენთვის ყოველთვის არის, როდესაც სხვაზე ფიქრობ. და თუ ეს იქნა, რომ მაშინ მე მგონი, რომ ჩვენთან ჩვენი ზომის ქვეყანა ძალიან წარმატებული იქნება. ბატონ დავით, ახსენეთ შესვლა ევროკავშირის ბაზარზე, სადია ქართული კომპანიები ოპერირებენ, თქვენი კომპანია ერთ-ერთი მაგალითია ამისა, მაგრამ ევროკავშირი გარდა იმისა, რომ არის ძალიან დიდი ბაზარი, არის ერთ-ერთი ყველაზე რეგულირებული ბაზარი ამავდროულად, მრავალ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ერთ-ერთი მაგალითად ის არის, რომ კიტრიც კი განსაკუთრებული პროპორციის უნდა იყოს, ანუ უბრალოდ ვერ გაიტან, და ძალიან ბევრი ყველა ინდუსტრიაში არის ასეთი მაგალითები. ამის ფონზე მინდა კითხოთ, მინდა გთხოვოთ უფრო სწორად შეფასება ქართველი მწარმოებლების ზოგადად. რამდენად მზად ვართ ჩვენ სტანდარტები ის კუთხით, ხარისხის კუთხით, რომ ევროკავშირს არაუბრალოდ მივაწოდოთ პროდუქტი, არამედ ეს იყოს რა თქმა უნდა მდგრადი, თან მდგრადი იყოს ისე, რომ ქართულმა პროდუქტმა ერთგვარი ნიში დაიმკვიდროს ევროპულ ბაზარზე და იქცეს ერთგვარ ბრენდი. ეხა, ну, ჩვენ მაგალითზე, ჩვენ მაგალითად ზუსტად ვიცოდით თუ რა ხარისხი, არა მარტო ხარისხი და ფასი, ორივე უნდა იყოს სწორად დაჯენილი, ასე ვთქვათ, რომ იქ დაიმკვიდრო ადგილი. მაგრამ აი უკვე პოლიტიკურად აი აქ არსებობა აი ამ ასე ვთქვათ მეგობრულ ბაზარზე, ხო, რადგან პოლიტიკურად შევდივართ იქ უკვე, ეს აი ზუსტად მან სადაც ჩვენ გვიჭირს, იქ მოდის სოლიდარული დახმარება და ეს არის კარგი. ეხ ჩვენ ვთქვათ ადრე დავიწყეთ და ჩვენ გვესმოდა და იქ რაღაც ნიშა ავიღეთ, ასე ვთქვათ, მაგრამ იქ სადაც აი სოფლის მეურნეობაში რომ ზუსტად ის სტანდარტები იყოს, ხო, ამისათვის წამოვა ზღვა დახმარებებისა და მე ჩვენ მარიფაძეა რა, რომ ის გააკეთო რაც საჭიროა და რასაც მომხმარებელი ითხოვს. და ის ჩვენ ხო მოგწონს თვითონ ევრო ხარისხის პროდუქტები და თან ეხა აი რაღაც ნარატივები როა რომ გაძვირდება და თქვენ შედით ეხა აი ყველაზე ძვირიან ევროპულ ქალაქში და კბილის პასტიდან, ანუ ჰიგიენური საშუალებებიდან დაწყებული კარტოფილიდან ჩვენთან უფრო ძვირია რაღაც პროდუქტები ვიდრე იქ. ასე რომ არ უნდა შეგვეშინდეს პირიქით და ის რაღაც სფეროები, რაც ჩვენ ბუნებრივად, იმიტომ კი არა, რომ ჩვენ არ შეგვეძლო, უბრალოდ ვერ განვავითარეთ აი ჩვენი ძნელბედობის გამო, აი ზუსტად ეხა ეგ სოლიდარული დახმარება მოვა და სულ რაღაც რამდენიმე ხანში ჩვენ რაღაც სფეროები, რაც ჩვენთვის ძირითადი იქნება და სწორად არჩეული იქნება, ჩვენთან იქნება ის სტანდარტები ზუსტად, რომელიც გაუძლებს იმ კონკურენციას, რომელიც იქნება იმ ბაზარზე. ბატონო დავით, საექსპორტო ბაზრებზეც უნდა გითხოთ აუცილებლად. ცხადია, ევროკავშირის ბაზარზე შესვლა მარტივად არ ხდება გარკვეული რეგულაციების და ლეგალური პროცესების გავლა საჭირო, მაგრამ შედარებით უფრო მარტივი ბაზრებიც არსებობს, მაგალითად რუსეთი, სადაც საქართველოდან საკმაოდ ხშირად გადის პროდუქცია. თქვენი შეფასებით, ქართულმა მწარმოებლებმა, როგორც მცირე და საშუალო ასევე მსხვილმა მწარმოებლებმა, როგორი სტრატეგია უნდა აერჩიონ ბაზრების დივერსიფიკაციის კუთხით? უნდა გადაეწყვეტენ თუ არა ისინი უკვე ნელ-ნელა ეტაპობრივად ევროკავშირის ბაზრისაკენ და თქვენი შეფასებით აგრეთვე რამდენად გამართლებული იქნება მათი მხრიდან ინვესტირება დასავლურ ბაზრებზე მორგებაში, ანუ შესაბამისად დასავლური სტანდარტების დანერგვაში და საწარმოო პროცესის, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ამ მიმართულებით წაყვანაში. აი თქვენ საუბრობთ რეგულაციებზე, მაგრამ ჩვენ ამის ნაწილი ვხდებით, ასე რომ ჩვენთანაც ეგ რეგულაციები იქნება და ეს ბევრში რომას მოითხოვს, მაგრამ როგორც ვთქვით, ინვესტიციებიც იქნება. რაც ეხება დივერსიფიცირებას, აბსოლუტურად ბიზნესი, სადაც მოთხოვნაა შენი პროდუქტის, იქ უნდა მიაწოდო.
და რაც უფრო გაიშლები და მეთუმეტეს ჩვენ ფუფუნება არ გვაქვს, პატარა ქვეყანა ვართ და თან ისეთ ადგილზე ვართ, რომ როგორც ორიენტი, ისე ოქსიდენტი, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ხვდებით იმ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი და ვიბრუნებთ იმ უძველეს ჩვენ ფუნქციას, კარიბჭისას, რა ჩვენ ვართ უკიდურესი და ხშირად რომ ადარებენ სხვადასხვა ქვეყნებში, ადარონ მაგალითად უკიდურესი, რომელსაც ჰიბერნია ერქვა, ირლანდიას და დღეს მათი შიდა პროდუქტი არის 70,000 დოლარი. ეს არის ყველაზე მდიდარი ქვეყანა ლუქსემბურგის შემდეგ და ერთულ მოსახლეს და ეგ იყო ქვეყანა, რომელიც ყველაზე ღარიბი იყო ევროპაში და ხალხი გარბოდა. მაგრამ აიღეს ნიშა IT ბრანჟე და კიდევ სხვადასხვა სფეროები და იქ გაძლიერდნენ და აი რაც კანდიდატი გახდნენ, იმის მერე დაიწყო მათი აღმავლობა. და ჩვენ თუ სწორად დავიგეგმებით, სწორ აქცენტებს დავსვავთ, რაც არის ჩვენი სიძლიერე, იქ წამოვა დახმარება და ჩვენ არა ერთ-ერთი უღარიბესი, არამედ დონორი ქვეყანა უნდა გავხდეთ, მე ესე ვფიქრობ. იმედი დავიტოვოთ, რომ მართლაც ასე იქნება. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენს უერთდებით თქვენს მოლოცვებს და იმედი გვაქვს, რომ ეს მუხტი, რომელიც არსებობს ეს ქვეყანაში, გადაიქცევა უკვე რეალურ ქმედებებად და არ დარჩება ეს ყველაფერი მხოლოდ ფურცელზე და მივიყვანთ საბოლოო ჯამში იქამდე, რომ გავხდებით ოდესღაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. საქმე საღამოში დღეს საქართველოდან ევროკავშირის ბაზარზე ერთ-ერთ ყველაზე დიდი ექსპორტიორი კომპანიის GEORGIAN PRODUCTS-ის დამფუძნებელს დავით ბარდაველიძეს უმასპინძლეთ, რომელთანაც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების უპირატესობა.